სექსს და სიყვარულს შორის რა განსხვავებაა შენთვის? რაღაც ვფიქრობ ხოლმე და ზოგადად ღმერთის მწამს, მაგრამ რაღაც კითხვები მაქვს. ანუ ყველა რელიგიას მეტნაკლებად ვცდილობ რომ გავეცნო. და ყველა რელიგიაში რაღაც კითხვები მაქვს, საკვანძო კითხვები, რომელსაც პასუხი არ აქვს და აქედან გამომდინარე მიმაჩნია, რომ რაღაც არასწორია აქ, რაღაცას გვატყუებენ, შეიძლება, რაღაც შეიძლება ამ საუკუნეების განმავლობაში დაიკარგა, ბიბლია რამდენჯერ არის გადაწერილი ბოლოს და ბოლოს. ასე რომ შეიძლება რაღაც კითხვები მქონდეს, მაგრამ მიმაჩნია, რომ კითხვების დასმა არის ის, რაც მიგვიყვანს ჯანსაღ აზრამდე, ანუ კრიტიკული აზროვნების უნარის განვითარება ყველა მიმართულებით. მიმაჩნია, რომ არის ძალიან მნიშვნელოვანი სწორი საზოგადოების ჩამოყალიბებისთვის და სწორი საზოგადოებრივი პოზიციისთვის. პირველ ოფიციალურ ბორდელს რას დაარქმევდი? რა შეიძლება? შემოიხედე, რა იცი რა ხდება. შემოიხედე გენაცვალე.